Ai, kidev erti biçi shemogvertda. Bebebe. Zan mikhari. Didi madloba. Me zan. Rogor khar, rogor gaatare akhali ts. Ara mishavs didi madloba. Sheni keipebdi, aba tamada iqav, tavisi chas. Khoshi zan, makhalgazdoshi zan magari tamada viqav, ekha bekaudish aria, savit ara, magram nu. Eurada mes zalen uqvarda chem tamada. Gadarchi kuchnatlav naglis bushtis problem. Khoshi zomierat, ra ekha traditsiot chem sideder migzavnis khome jadosnur satsivs da mere Mudior, cum e de dacem tău, romanic, si se duhom sa catești, rom am și eu, scuze, ai mimitari. Romi mala, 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 Zat, haroșeți, nu-i setis. Ar gama să vă sacit ca uita grodebota. Ii, da, grodebota. Ce-o dat ia uita? Ama uita. Ce-o dat ia uita? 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 Cada sarevi, sari, bogdan, nu e bine, tu ești, dar beori, ma pure, tu ești, salien Miharijaru, se gheti, tu ești, mi-a dat mie, mi-a dat, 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 Da, su, e hamek, grau, spel energia, amași mehargi, bă, stau, e bine, s-a dat su, adam, e bine. Didi gamos, nu, am hiru, ai tovru, ari, gagat, am sa hurim, s-a ari, e bine, mat, ari, am sa hurim, s-a ai tot ignori rebuli, asta te adam, e bine. Bem, dar, argi, s-a hrănit, e bine, s-a cartu, rat, ce tu zimas, s-a spui, olixu, aram, hod, umrole, s-o zupleu, e bine, dau, ce aram, un ție, s-o zupleu, umrole, s-o zupleu, dau, ce aram, Sunt sahenții, vom iau herhime, vom iau ruseti, a ciuit Coreea, da, joalia ca urmează, asta e șemne. Argi sahenții, pentru că din sa, sa, zum serios, oba si uplebe si sa, da, sa ne gami harda, es martla, n-am duiat bovlenia, mi sa sa ne beli, da, imediat la seca, tam, meda e mereu, vom serios, oba si uate, ha. Garda e ormagat, tam, mereu, mi garda e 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 mereu, mi garda Cargi, tată, mai am deșen moi. Signebe, n-a hot curielis, mă clegam așa, vedea și mă duc la Halisakit. Curielis, Ana și șem de clavu, brunde, bicien studias, mera bida, tată, obșem, mă gândesc, n-a să fac. Didi Madov, mă clegam, chidere, vedea, tată, Didi Madov, aruce, si dia, uise, cutnis, mera bis. Ce mă uite, mi-a zis, tot, magram, n-am dudat, zahanim, s-a se calul, zahanim, Miharia, da, mă gândesc, gauzi, nerde, bite, hlaum, si resuba, urmi gauhtit, Da, imediat boa cherche, tu vreau să spun. Deci, ce în suplebe, vezi, gata, vali se nimasă, da, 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 Nu, Marto, Anita, Raciorișului, Rada. Am dulit ședeuri. Marta s-a oțreba. Mi se mi-a dat bușii ceapuram. Și-o vede, eu, când mă veri, da, sunt amisi. Marta s-a oțreba. Hoda. Rada, tu gama, sunt deja. Un serios, nu dacă așa. Ai, s-a concentrat, dar bă, știți că e ce od. Nu, și roi, zah. Asta pare. Bucțeu, arițian. Ho, gasa, că nu. Arut, nu vreau să mă arut, sunt serios, sunt plevit, sunt gait. Are, este treaba ce o gândi, dehani, arut. Marta arut, bucțeu, arut, cultura. Minu, ai, absolut, de tamhevi, rad, țina, locșip, zanero. Cultura gonia, marto, clasicuri muzica, ansueti scolia. Cultura gonia, opașial, i cacuna gamo valino, te hama, avașe, ansueti scolia, da, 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 Sa șuale, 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 sa
Tai lovit tăc, mi-a dat romad lobam uaxion da, că am visat gândul ei tăi tăzdan. Jan Iv Lauar, somet zahal directorii gâhal, zacatos și Frankul Institutis. Da, mati dam să cure baro, zalean male, se gîtu, coala ze thana medro, Frankul Cignebi, coala ze ahali, literatura rat. Itargne ba. Itargne ba da, gam buit se ma cartul, tis mati. Te vedeam să cure bădam, mi-a urmărit simat lăbă, mat, se ghi Frankul Institut, da, mindaro, se ghi Sanzimar Uthat, cu internet, că ideea e că aram hod Frankul Institut, da, aram hod Dumas Center, da, sa prangeti sa ce, sa ajut, sa prangeti sa muca la chef, sintru, martla absurdul, tragedia, are dat muhta, pare și suram de nimeni de hisin, da, media este arasul să argan meu urdeba, rogoțeau ne mogăciunul, stau și eurați copilat, tu. Gând măculat, mai însumă miuhtetro, nebis miradamien sau tauis upleva, gamuhatus da, upleva. Sunt de stare, uzena e sica, nu, da, mi-tu mete se ha. Asta e barbarosul, pasuhi, scenis gamu, e stare, n-am duli vandalism, e stare, anacronism, da. Martla tragedia, o să mergi sau cu niște, e mediaro, e amas, teli, sopriu, e activurat, e greu, da, mă nasc, e greu, Tumca este ce guzlea, uite, cu arul jerky, rodi se unde voda, suhan saba, Ludovic Ostrov, sapte, robele, ce mcoca ne sapte, când se bogat gebat, adretu, bion, da, arda ugeres mașin, suhan saba, Ludovic Ostrov, mogă să ne bat, uarit gamu, uite, ura, da, mare bazi, da. Mi-o ahlo, da, sapte, șuagul Europa, da. Spașul este ca, este. Am și măzătul în Europa, iar nici nu e vitalul, mă gândesc, este istoria, dar o vid solit, mai înțeles, asta că mi-e zic, o suhan saba, ce e chidul, mi-e sau cum ești. Este signi, are, este signi, are, da, imsor, saprangetis, sadmiari, minartul, ce e nicu, urat greba, da, concentrare, bule, gasul, cele, incitro, iko, talian, tragicul, ce e twist, cartul, ebis twist, talian, bevri, iko, tala, domișem, tovi, kalebis, minart, da, era marat zbzana, mi-a dat meci, urti, da, arar, este signi, șem, tovi, este signi, ertetim, tavari, signi, romul, mat, șețuala, Calebisadmi, da, ok, de bune, saprangeci, sarto, Europa, ce da, stavleci, eslari, gahla, Simon de Beauvoir, Daniel Snobul, Simon, Franguli, Sazuga, doi misturi, da, stavleci, arostuși, da, am jama tu, cartul ăsta, zgoase, sarto, jami, sunere, mi zeubisa, mi da, madloba, utrak, ide, vrtka, se Frangul Institut, ai zvenic, cu ea, scoate, voi să am serie, sunt Martla, Ciucnian, da, am zvenic, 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 Targmani ar Gheorghi Znelazis, îți troc, adas cargi targnele bicos, adas are uita Gheorghi Zdidi Madlub, am targmani studia, zic, igni, romat șețuala, casalul sunt paro, principiul este tip tavarit igni, cerchi rodis gamovida, samuțian slepșida, imediaro, cventan, este cventan, uambravi adamensu, cerchi de uțhua, Tanastorul baze sau bari, mi-tumă că ce-am pus gaugebare, ratul, mi-tumă că vart cu ecana. Vepris ca osnist, da, Tanastorul baze la parag, ratul, mi-tumă că sunt scorul, sunt randeni sau cum, amaze, zane, tamama, da, hiat sau brodic, da, ce-au luat mirebuli, da, bolu, bolu, cali cu avda, ho, lideri, politicul, lideri cu avda, zane, pe sahan, ce-am pus gaugebare, am tu asa, vezi, da, s-am zis, da, zane, sota cu avs, cheli sub lebași, cali, zane, samar, cum, da, bali, procent, igloc, rogu, sa canon de blu, asa, bagam sub lebași, zane, da, bali, este, zane, arum, sus, mi-e, mi-tumă, vici, bolu, uca, nas, ne, loci, trebuie să. Gori, gori, gitra. Da, sa mahsorebeli figure. Da, sa mahsorebeli, kalevi, ce nu? O sit cu asta, apiu. Vizgul este cum. Ai, unde accent da, dar am kit hoșe, mă gimbrune, dar asta e ce am zis. Ce rad ce mă fol ma maciunea, Facebook, sahat, o ahkazmul, ba, erti, voi sa nakuia. Kalbatonis, o mulțumesc, am stugulis, mă. Da, să mă asculte, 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 da, să mă asculte,
ტყული გამოდგა რა მე მე არ შემხედრია ჩემზე სუსტი ქალი ცხოვრებაში და მით უმეტეს აი რაც მახსოვს ბავშვობიდან მართლა არ შემხედრია იმიტომ მე რა აი თქვა აი გაგახსენე ბავშვობა როგორი ტყულით იწება რომ მიდიხარ პაემანი და ხო აციუდა ან ქარი ამოვარდა ან წვიმა წამოვიდა უნდა გაიხადო რაც გაცხო და მოახურო ქალს ეგეთი შემთხვევა არ მქონე რამდენჯერ პაემაზე ყოფილიო რომ სკოლს მე უფრო მციმა ვიდრე ის ქალს აი მე მგონი ქალების მოგორი ეს ქალების ეშვაკობა გოგოა Sustă scăsi, arasebus, dar mi-am zis, ai gătit-o și de rău, ce-l dați undeva. N-am duat arasebus, arasebus, da? Ese ghid, n-am duat ucherhulat mimacini, am azis sau baric, ideea e că ce-l gătit-o mașinul, tanastorul baric. Gmertis gașe, kmili, sam caru, școala, școala, nimar, tanastorul, adam, mi-a nebim, iuhele, o ce-l scăsisa, ganshoibisa, scăsul ganshoibisa, da? Imediat, am azis la parac, iar mă uite, da, rat tavaria, ganshoibit, gasul, trebuie să-l sad, samar, scuno, ai, catastroful mimacinul, oi, sit, calebis, mă, zala, domnișa, ai, imediat, am să-l zdam, am să-l zdam, arasul, sagatul, și sagatul, ganshoibis, ar ardeba, ar ikneba, mergem pe knaf, nimic, madloba. Ideea este că Frankul Institut, scoșeos, radgan, madlobe, vitkim, da, madlobe, utra, sulaka ureb, gaunce, mă, sunt agro, signeb, spatim, rebistuis, da, zalen, vehmare, bine, activ, urat, scoșeos, zalen, argi. Amorce, uliga, utra, mă, este. Ki, bara, eu. Ki, bara, ce-mi spui? Tu, tu, rasta, ce-i tu? Adam, čaketil, gare, moșivo, mas, gansa, utrebuli, șerceva, unda. Ki, zalen, be urikit, hulu, sui. Ki, da, ragața, iseti, Pinic, mă sunt stăpânit, cum este să-i nebi șevarciu, matu, să-i nebi șevitan, bibliotecă, și să-i nebi șiro, să-i pinic, ce un subocos, ar da un zimos mai în slan. Mă sunt atunci zbacul sau ca uzi gam ceva, da, da, mehmara, gata, ai mișo, pitat, cum ne s-a hațlo, am din mi s-a hațlo, s-a ciucris, șerceva și anu, mati gam celobis, argi gam ceva. Mă sunt atunci, ce mă sunt, mă sunt ruliad, ce mișo, li stau li babus, stau li bici. Tolis bici vinare. Vinți mă uita, să aflu să știu că vin. Tolis bici. Strulia, cu alat ce gismă gazia mă uliam, tot zahăm pe uri, cu deșe greu buli conda. Tolis bici, papa tare, tu ai mă dis. Cam o ațarie, la ce gismă gazia mă cații. Da, hniere, tu ai mă dis, tolis babu. Este tica de spatele, am mi-o ce mă știu, mă tolis bici, mă uita, ce gismă mă uita. Zahăm că ai, dar este. Ca un didra biblioteca, de mă adlă. Asta nu le, ce gismă ce pari, rău, dar eu sunt mi-o testat. Ხო, მინდა კიდე სხვა შეს, აი რადგან პატიმრები ვახსენე, ციხე ძალიან კარგი ინიციატივა აქვს ლექსოთოფურიას, არ ვიცი ხარ ამდენ ამაზე მუშაობენ, რომ ესე იგი პატიმარსაც ჰქონდეს, ესე იგი ხო იცი ტელეგაკვეთილები არსებობს, ციკლენზე შეიძლება იცით, ხო? თუ მასაც ჰქონდეს საშუალო, შეიძლება ჩააბარო რა, თუ გინდა უმაღლეს, ესე იგი ეს დრო გამოიყენო და ეხლა მიდის მოლაპარაკება დეპარტამენტთან და შეიძლება ესეც გამოვიდეს, ანუ წარმოვიდინე ეხლა ჩაკეტილ გარემოში ეს დრო გამოიყენო ასეთ ძვირფასად განათლებისთვის და ესაგებ გამოცხებს აბარებ განათლებას იქვე იღებ რა. Ну, ай, нахот, ეხა რეალურია, არის რამდენად რე გამოვა ეს, არ ვიცი, მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა სულაკაურეს კიდევ ერთხელ. მწვანე ციგრი რა არის, მწვანე ციგრი? მწვანე ესა? არის დიდი მწვანე ციგრი. დიდი მწვანე, ა ეს არის გადასარევი ციგრი, მე მინდა. დიდი მწვანე ველი რა მაგარი ფილმი. ძალიან. აი, რამდენჯერ, ხო იცი, არის ფილმებს, რომელსაც რამდენჯერაც გაუშვებენ, იმდენჯერ უყურებ და რამდენჯერაც მინახავს დიდი მწვანე ველი, დიდი მადლობა მერა პოკოჩაშოს კიდევ ერთხელ. აი, საოცარი ფილმია რა, მართლა საოცრება, ხო? ეგეთი სევდიერთეთ ყველაზე თავარი ფილმია ალბათ რაც შევქმენით და ფილმის მოგვიწევს საუბარი ეხა მწვანე წიგნი რადგან საფრანგეთზე ვსაუბრობ ეს არის იცით რომ ერთხელ ორჯერ ქონდა უკვე ესე იგი ბატონი ხასო ხანგოშვილის წიგნებზე საუბარი ერთხელ აი ბოლოს ქონდა საუბარი მის წიგნის შესახებ რომელსაც ჰქვია აბრაგები ბერაბ ესე იგი ანუ ჩიოდ კავკასიელი იქ აბრეკი ქვია ჩიოდ კავკასიელი ჩვენი სიტყვის ეტიმოლოგიაც ალბათ საერთოა რა რომ ესე იგი ჩვენ აბრაგებს ვეძახით ზოგ კუთხეში გურიაში ფირალებს ზოგან აღმოსავლეთში ყაჩაღებს და ასე შემდეგ ესე იგი კანონთან წყალად ყოფი ხალხის ისტორია საბჭოთა პერიოდში და ესე ჩიოდ კავკასიაში 1054 წელს იცით რომ ჩეჩნები და ინგუშები გაასახლეს მასიურად ესე იგი რამდენიმე ასეული ათასი ადამიანი გაასახლეს შუა აზიაში და ჰაშინელ ტრაგედია ყო და უამრავი ადამიანი ვინც არ დაემორჩილა ესე იგი საბჭოთა ხელისუფლებას მაშინ აღგახდა აბრაგი ანუ აბრეკ როგორც თვითონ ამბობდნენ და ცხოვრობდნენ ასე ტყეებში მთებში და ძალიან ბევრი რა ათეულობი და მათი ისტორიები ქონდა აღწერილი აქვს ესე იგი ბატონ ხასო ხანგოშვილს რომელიც პანკისის ხეობაში ცხოვრობს წარმოშობით ესე იგი საქართველოს მოქალაქეები არიან მოგესალმებით წარმოშობით ჩვენ ქისტებს უწოდებ წარმოშობით ჩრდილოეთ კავკასიელები ვაინახური მოდგმის ხალხია ვაინახური წინაპრები არიან ჩეჩნები და ინგუშები ხო და ესე იგი
იქ ესე იგი ამ წიგში მაშინ კი მქონდა წარგული მაგრამ დამოუჭდა ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი რამ რო ხო გახსოვთ ალბათ ჭაბუ ამირეჯიბის დათაქტუაში ხო რო გამოვიდა მოყვა უამრავი ლაპარაკი და ხმაური რო ხო რო ვისი დაწერილი ასეთებს ხო და იუმორიც ბევრი იყო და ასე შემდეგ და რა ქვია ვარაუდები ხო ქართველები რა უცნაური ხალხი ვართ გაიხარა რა ეგეთი წიგი დაწერა ადამიანებმა ეხა ხო და არა გიდა თორე და ხო ის როგორც ხდება ხომ და თვით წაიკითხავს აი ხასო ხანგაშვილის წიგს ბატონ ხასოს წიგს აბრეგები მიხვდება ესე იგი რა იყო წყარო იმიტომ რომ ისეთი დამთხოვებია ნამდვილი ამბე რაც ესე იგი ამ შეოდ კავკასიაში განსაკუთრებით ჩეჩენ და ინგუშ აბრაგებს გადახდა ზუსტად მაგ პერიოდში აბუ ამირეჯიბი იყო იქ გადასახლებაში რამდენიმე წელი ანუ ეს მას თვითხინველია და აი პირველი პირიდან აქ მოსვენილი ის ამბები იმიტომ რომ ეს კი არ გავს და რაღაც აი დათოშკა ყველას აქვს წაკითხო კი არ გავს რო წაიკითხო ხასო ხანგაშვილი ერთ-ერთი ეს არის ნამდვილი ამბავი რომელიც მან მოისმინა ანუ მისთვის იყო წყარო ხოდა უშენ შეიძლება ეს გვინარი ავტორი კიდე ერთხელ დარც მიხვდება რომ ეს მისი გამოცდილებაა, ესე იგი, ჭაბუ ამირეჯიბი მაშინ იყო გადასახლებაში ჩიოდ გაბაში. მოკლედ ეს წიგნი, ეს წვანე წიგნი, ესე იგი, ბატონი ხასოს წიგნია, რომ ესე იგი, სწორედ მათთვის, რომ ვისაც გონია, რომ მაგალითად რომელიმე რელიგია ამ შემთხვევაში ისლამი არის დომინანტი. არა, კარნახობს, თქვათ, ტერორიზმს და ასე შემდეგ. ესე იგი, სინამდვილეში რა არის ამ რელიგიის საფუძველთან საფუძველთან თავი? რო ეს არის გამორიცხული და წარმოუდგენელი რომ რომელიმე რელიგია იყოს ქადაგებელი ადამიანის მოკვლის და ტერორიზმის და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ძალიან კარგად აქვს შეხედულ ბატონ ხასოს დიდი მადლობა მინდა უთხრა მას. შედარებები შეხედულ ქრისტიანობასთან, სხვა იუდაიზმთან, ანუ ძირითადი რელიგიების აღწერილობები აქვს და კონტექსტებში ესე იგი მსგავსებები, პარალელები და როგორ იცვლებოდა ან პირიქით ნარჩუნდებოდა ახალი რელიგიის წარმოქმნის დროს ის ძვე ის რაც უკვე არსებობდა წინა მანამდე არსებობდა. ძალიან საინტერესო წიგნი ამ ხრივ, ძალიან საინტერესო და ესე იგი ესე იგი ყურანის გვაქვს ქართულად მოგეხსენებათ ბოლო თარგმანი იცით გიორგი ჩვენმა გიორგი ლობჟანიძე შესანიშნავი თარგმანი გვაჩუქა ასე ვთქვათ ქართულენზე შეგვილია ყურანის გასვლა მაგრამ თუ ვინმე აი უნდა რომ აი ამ კონტექსტში გაესწროს ესე იგი სამივე თავა რელიგიას რომ გააკეთოს პარალელები და რას თავი დაინახოს რაც აბსურდია რომ როცა რომელიმე რელიგიას ბრალდება ვიღაც ავანტყოფების მანიაკების ფანატიზმი და ექსტრემიზმი ბრალდება ხოლმე რომელიმე რელიგიას არაფერი ყურანში არაფერი ამის საფუძვლად სწორედ რელიგიას იხმობენ ხოლმე ხშირად არა ხო მაგას ვიზახე ანუ როგორც ხდება ხოლმე ასე ქრისტიანობაც რამდენჯერ ასე ქრისტიანობაც გვანცა რამდენჯერ აქვთ იცი გამოწენებული უამრავი ბოროტების ჩასადენად თავს აფარებენ ხოლმე ასე ქრისტიანობასაც იყენებდნენ იგივე სხვადასხვა იმავე ასაკში რა ასაკშიც იყო ისლამი 13 საუკუნის ქრისტიანობაც ასე უამრავი ადამიანს ქრისტიანობას ასე იყენებდა როგორც უამრავი დღევანდელ სამყაროში ავანტყოფი ექსტრემისტი და ფუნდამენტალისტი რა რელიგიაშიც არ უნდა იყოს ყველგან ფუნდამენტალიზმი და ექსტრემიზმი არის საშიშნელება და უბედურების მომტანი და ასე ქრისტიანებსაც აქვთ იმდენი ესა სხერფლი ბოტანილი და იმდენი ბოროტება ჩადენილი ქრისტიანობის სახელით როცა იტყუებოდნენ რომ ეს ვითომ ამას რელიგია კანახობთ ეს არის აბსურდი და მე მგონი ეს არის გადასარევი წიგნი რომ აი ეს შედარებები გავაკეთოთ და საერთო წიგნი ჩაიგდეთ ბატონო წვანი წიგნით. ხო, რამდენ რელიგიაზე არის მაგას? სამი ძირითადი რელიგია. ისა, დიდი ბუდიში. აი აქ ეკიდა ხოლმე საათი წინა წელებში მახსოვს და გაქრა და. ხო, გამიგვის თვალი და დრო ვაკონტროლე, იმიტომ რომ დეკორაცია 17 წუთია. რამდენი დაგვჭა? 17 წუთი. აი 3 წუთი თუ დაგვჭა, მაშინ ცოტა მეტიც. მაშინ ისა, რადგან კინო ვახსენეთ 3 წუთი თუ დაგვჭა, იცით რომ გვიახლოვდება ძალიან მალე ოსკარი. და იცით რომ ოსკარზე ესე იგი თელ სამყაროში თელ სოფლიოში შერჩეულ უცხოურ არა ამერიკულ ფილმებს შორის ორი ესე იგი 9 ფილმს შორის ორი ქართული რეჟისორი ეს არის მართლა აი ორ რეჟისორს აქვს ნომინანტობის შანსი კი ორ ქართული რეჟისორი სხვა შორის აი ძალიან საინტერესო მე მეჩხუბებიან ხოლმე ხშირად მომისმენი მე კამათებიან რომ ვამბობ რომ ქართულები ვართ უნიჭერეს ხალხი არ მომდის ეს ფსევდო პატრიოტი აი ნამდვილად არ მომდის იმიტომ რომ მაგრამ მეორეს ხო არსებობს ფაქტები რა აგე ანიტა ვახსენეთ ჩვენი დიადი ანიტა რაჭველიშვილი ერთი ბეწო ქვეყანა აი დააკვირდით თელს მსოფლიოს ვამარაგებთ ეს ერთი ბეწო ქვეყანა საოპერო ვოკალის აი დაუჯერებელი რამეა რომ დედამიწაზე არ არსებობს საოპერო დასი სადაც რამდენიმე ქართველი არ ღეროდეს როგორ შეიძლება იყოს ქართული ნიჭი თელს ვამარაგო ყოფნის ეგეთი ფენომენია საქართველოს და აგერ მეორე მაგალითი ხო წარმოიდგინეთ დედამიწაზე წელწადში რამდენი ფილმი შეხები და 9 აი დედამიწაზე შერჩეულ 9 ფილმს შორის მოხდა ჯამაგარია ორი ქართული რეჟისორი ეხა მე ამაზე ნიჭი როგორ უნდა იყოს სხვა რა ფაქტები უნდა მოიყვანო სხვები შეიძლება საკვირი მაგრამ რადგან კინოზე დავიწყე საუბარი და
მინდა რასაკვირველად პირველში წაასმატებო უსულო რაზა ურუშაძეს და გიორგი ობაშვილს და სულ მახსოვს რომ ეს საბჭოთა პერიოდში როცა მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა კინოს ფენომენზე მე მოგვიანებით ამის ახსნაში და განმარტებებში მომისმენია ასეთი ფრაზა რომ ესო საბჭოთა პერიოდში იყო დოტაციური იყო მართლაც ასე ხო ქართული კინო და ვითომ იმის ბრალი იყო რომ ფულს იხდიდან დაფინანსებო ეხლა ხო აღარ არსებობს ისა რა ქვია სხვა იმიდან რა ქვია საბჭოთა დოტაცია ქართულ კინოში მაგრამ ხო ფაქტია რომ დამოუკიდებლობის შემთხვევაშიც ასეთი მწირი დაფინანსების შემთხვევაშიც ქართული ნიჭი მაინც შეუჩერებელი რამე ახლა ეს მე ხო არ ვიგონებ აგერ 9 ხო და ბოდიში რა ნინო გავერთობი ხოლმე ხო ისე ნეტა ისეთი ჭკვიანები ვიყოთ როგორიც ნიჭიერებები აი რა ქვეყანა გვექნება მაგრამ ნუ კონძული ეს არის ესე იგი ის მოთხრობები ორი მოთხრობა ნუგზარ შატაიძის ხონებულის გადასარები ქართული მწერლის რომელიც დაედო საფუძვლად გიორგი ობაშვილის ორ ფილმს ეს არის გაღმანაპირი მანამდე გადაღებული და სიმინდის კუნძული რომელიც ახლა არის ოსკარზე წარდგენილი მოკლედ ვისაც აინტერესებს პირველწყაროს ლიტერატურა აქეთ არის ეს რომელიც მოთხრობა რომელიც დაედო მოთხრობა ეს მოგზაურობა აფრიკაში ბატონ ნუგზარი შესანიშნავი მწერალი ყავდა ცხონებული და ამ ესე ფილმს ქვია გაღმანაპირი და ესე იგი კი ბატონ ნუგზარი რომელიც კონდი ივანე ამირხანაშვილი და იავე კუას გადასარები კომენტარებით და განმარტებებით ესე არამხოლოდ ტექსტებია თვითონ ლიტერატურული ტექსტი რასაც დაეფუძნა ერთი არის სხვა შეშ ესა ლიტერატურული სცენარი ну принцип сейчас არის ლიტერატურული სცენარები ну ლიტერატურული პირველ წყარო მაგრამ ლიტერატურული სცენარები და მოკლედ შეუძლია ესე დაინტერესო ადამიანებს ეგ რას მისჩერებია თემის სოფლიო და რა მოლოდინი აქვს ესე კინო აკადემიის ამერიკა შეუძლია წაიკითხოს როგორც ხდება ხოლმე ფილმი უწყობს ხელს ლიტერატურის თუმცა ნუგზარ შატაიძეს რა თქმა უნდა არ ჭირდება ბატონ ნუგზარს ცხონებული ძალიან მაგარი მწერალი იყო ძალიან მაგარი და ვერ მოესწრო ესე იგი მის ნაწარმოების ეკრანიზაციას მაგრამ გიორგის და ზაზას უსრო წარმატებები თუ კიდე მაქვს დრო არ ვიცი მაქვს თუ არა თუ კიდე გვაქვს სტრაფეთ თუ ჩაივლიო თუ კიდე გვაქვს დრო კარგი ერთ წიგნსაც მოვასწრებ იმიტომ რომ დიდი ხანია მინდოდა წარმედგინა გია თორთლაძის წიგნი გამოვიდა ორი წიგნი უფრო სწორად ერთი არის ალბომი იცით გია თორთლაძე როგორც თასვლეს მას ყველა იცნობს მთელი საქართველო იცით რომ ალბათ ყველაზე მეტ ექსპედიციებში ნამყოფი თელს დედამიწაზე გონი მაკინილზეც არის ნამყოფი და ჰიმალაებში ხო უთვალავჯერ და ესე იგი ერთ-ერთი პირველი თუ ასე ერთ-ერთი პირველი კი არა პირველი ქართული ექსპედიციის ხელმძღვანელი იყო ჰიმალაებში საერთოდ დაულაგერზე იყო და მე გონი ევერესტის პირველი ხელმძღვანელი იყო და მოკლედ ბევრჯერ ბევრი 8000-იანი კი ყველაფერი აქვს დალაშქრული და დაწერა ესე გამოსცა მოთხრობების კრებული და ასევე ეხლა გამოვიდა მისი ალბომი და ის არის ძალიან კარგი ფოტოხელოვანი სხვადასხვა თასრულობასთან და პროზაიკოსობასთან თავი დავანებ გადასარევი ესე იგი წარმოვიდგინეთ გადასარევი შესაძ ესე ვისაც უყვარს ფოტოხელოვნება და ფოტოგრაფია აი საოცე ჩვენთან არის ჩვენ არა არა ეს ჰიმალაის მასივია კი მაგრამ ბევრი ფოტოებია თუ შეჭი და ნახავ იგივე არის კი თუ უშეთი სხვადასხვა მე რა გეთანხმები რა მეც ნამყოფი ვარ ჰიმალაებში ორჯერ მაგალია კავკასიაზე მაგრამ ყინვაწორზე მაგარი ლამაზი მწვერვალი მართლა არ არსებობს დედამიწაზე ესეც არ დამაბრალო ფსევდო იმაში რა ქვია ურაპატრულოში მაგრამ მართლა ესე ხა ნანახი მაგ და ხوار მოიტყუებ და მოკლედ ბევრი ესე მისაც უყარს მოგზაურობა მაგრამ ვერ ახერხებს თქვა შინდან გავიდეს სხვა სამოგზაურო ალბომი აუ რა ძალიან მაგარი ფოტოებია შეგიძლია ერთ ალბომში აი ისეთი სამყარო აღმოაჩინო შენთვის შორეული და უცხო არა და სხვა შეიძლება მოგზაურობა არის ყველაზე იაფი გაცილებით იაფი სინამდვილეში ვიდრე ჩვენი 100000-იანი ჯიპები ისა როიცოდე ისა ტიკა გენაცვალი და გაუგია გაუგია ხო და თავარია რა არჩევას გავაკეთეთ რა გირჩევნია რომ ისა რა ქვია პიკნიკზე მივდივართ ხო და მინდა ვისარგებლო შემთხვევით მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მივმართო გიას მეუღლეს ბატონ მაიერისთან ვიტყვი შეიძლება გია თორთლაძე მე არ დავივით დამიჯეროს მაიას მინდა მიმართო რომ აიძულოს გია და დააწეროს ესე იგი დოკუმენტური პროზა მას ისეთი რამეები აქვს ნანახი გასაგებია რომ ამ ესა რა ქვია მის მოთხრობებსაც შეიძლება მოთხრობებს კითხველი აყოლა მაგრამ მას შეუძლია და გახდეს ბესტსელერის ავტორი და ამ შანს არ იყენებს და მინდა თხოვო ქალბატონ მაიას დააძალოს ბატონ მაიას ვეძახი რომ დააძალოს იმიტომ ეს არის ერთ-ერთი ადამიანი ვისაც შეიძლება ახლა ჩემი მეკავშირე იყოს და დააწერინოს ისეთი რამეები აქვს ნანახი რომ აუცილებლად ბესტსელერის ავტორი გახდება გია თორთლაძე და დიდი მადლობა დრო აღარა მაქვს წიგნები კიდე მაქვს მაგრამ დრო აღარა მაქვს და შემდეგ სამშაბათს აი აქ მესმოდა სულ გადასარევი რეპლიკას სწორი ადამიანი შემოერთეთ კიდე ერთი მიზეზის გამო დიდი მადლობა მაგრამ გასულ გადაღებებზე ეს პირველი გაიქცევა მე მგონი იმიტომ რომ უკვე დახის რომ სადღაც წავიდე თუ შეჭი კი და წავიდე კი კი რა თქმა უნდა წავალთ მაგრამ ჯერ რეკლამაზე ჯერ რეკლამაზე წავიდე ყველანი